სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოს სწორედ თამთა ქიმბარიშვილი უხელმძღვანელებს. ის შინაგან საქმეთა სამინისტროს იურიდიულ დეპარტამენტში მუშაობდა, რადგან ის წარმოადგენდა ხშირ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროს საქალაქო სასამართლოში, როდესაც ადმინისტრაციულ დავებს განიხილავდა პირველი ინსტანცია. პრეცედენტი შეიქმნა სწორედ ქიმბარიშვილთან დაკავშირებით, როდესაც მოსამართლე ლელა ცაგარეიშვილმა 2500 ლარი დააჯარიმა ერთ-ერთი მოქალაქე გასულ წელს, რომელსაც ედავებოდნენ არა სტატუსის დაწერას, არამედ კომენტარის. პირველი პრეცედენტი იყო, როდესაც მოქალაქე კომენტარის გამო დააჯარიმეს და მას 2500 ლარის გადახდა მოუწია. რა ვიცით ქიმბარიშვილზე, გარდა ამისა, ის არის ხოლმე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი საქალაქო სასამართლოში ადმინისტრაციულ დავებზე და გასულ წელს შინაგან საქმეთა მაშინდელმა მინისტრმა გეკა გელაძემ ის დააჯილდოვა, მადლობის სიგელიც გადასცა და მოქალაქე გვეუბნება, ვინც დაჯარიმდა მასზე დაწერილი კომენტარის გამო 2500 ლარით, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ მივიდა ქართული ოცნება სოციალური ქსელების კონტროლამდე. ჯერ იყო, რომ მოქალაქეებს აჯარიმებდნენ გზის გადაკვეტვის, ტროტუარზე დგომის გამო, შემდეგ სოციალური ქსელების კონტროლიც დაიწყო, ახლა კი ამას უკვე მასობრივი ხასიათი მიეცა. შოკი იყო ჩემთვის, რომ ახალგაზრდა გოგო იცქირება ამ ფოტოდან და ახალგაზრდა პოლიტიკოსი ბიჭი, რომელმაც თავისი აზრი გამოთქვა და პროტესტის ფორმა იყო ეს მაშინ, ითხოვდა მის დაპატიმრებას. ხო, ცოტა მწარეთ, მაგრამ ქვემოთ მივაწერე, რომ როგორ არ გცხვენია მეკი ახალგაზრდა გოგო ხარ და ელემენტარულად, აი რაღაცა მორალი არ არაფერი არ გაგაჩნია თქო საერთოდ და აი იცით რა იყო, ახლა რამდენიმე ხანი დავინიჭდი. იმდენად ვერ გავეუბნები და ბოლოს ამ ადამიანს ვეუბნები, თქვენ ცოლშვილი ყავს მისში. თქო და იონით მე ასეთი საქართველოსით ოცნებებით მევთხარი, მე სადღაც რაღაცა დავწერე, ჩემი აზრი გამოვთქვი რაღაცაზე. რას აკეთებ? ერთი სიტყვით ახლა ბევრი ვარ გავაგზავნე, მეოთხე დღეს უკვე საზამართლო მქონდა. დაიწყე წვეთ-წვეთობი და მივედით აქამდე და ამ ხალხს თუ გონია, რომ აქ ვინმე გაჭირდება, ძალიან ცდება. შინაგანი თავისუფლების მქონე ადამიანის გამოსავალს ყოველთვის იპოვებს. ახლა დახვრეტით, მე ეგ უთხარი ლელა ცაგარეიშვილი, ვერ დამხვრიტავ. ძალიანაც გინდა, მაგრამ ვერ დამხვრიტავ მოთხარ და სხვა ეხლა რა უნდა გამიკეთო ისეთი დამიჭირე არ შემეშინდება წიგნებს შევიტან და გამოვალ თავისუფალ. სამოქალაქო აქტივისტები დარწმუნებულები არიან, რომ რეალურად ამ ახალი სამმართველოს სამიზნეებით სწორედ ისინი იქნებიან და მათი სოციალური ქსელები უფრო მეტად გაკონტროლდება და ხშირ შემთხვევაში სწორედ მათ ვიხილავთ ადმინისტრაციულ პატიმრობასა თუ ადმინისტრაციული ჯარიმის ობიექტები რომ გახდებიან, რადგან ისინი შედარებას აკეთებენ, როგორ რეაგირებს შინაგან საქმეთა სამინისტრო ან სასამართლო მაშინ, როცა მოქალაქე მიმართავს უფლებების დარღვევის ფაქტზე და როგორ რეაგირებს მაშინ, როდესაც მაგალითად ქართული ოცნების დეპუტატი წერს საჩივარს რომელიმე სამოქალაქო აქტივისტის წინააღმდეგ. პრინციპში ვიცით უკვე ხდება აქამდეებში ხდებოდნენ ხოლმე უბრალოდ მოხდება უფრო დიდი მასშტაბით ამ ხალხის დაჯარიმება და დაპატიმრება. ესენი არიან ის ადამიანები, რომლებსაც რაღაც პროტესტი გააჩნიათ ხელისუფლების მიმართ და პრინციპში ისეთი ფორმულირებები გაჟღერდა, რომ არ არსებობს რაიმე დაწერო მაგალითად Facebook-ზე და თუ მოუნდებათ არ მოგედაო. აქამდეც რაც ხდებოდა, რომ შერჩევით სამართალი იყო და აი დღემდე არის რამდენიმე განცხადება შეტანილი პოლიციაში, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლებმა და მხარდამჭერებმა აგინეს პროტესტის მონაწილეებს, მაგრამ გაჩერებული არის საქმეები და პირიქით როცა ხდება, რამდენიმე დღეში ხდება ყველაფრის განხილვა და ასე გაგრძელდება სავარაუდოდ დიდი ალბათობით ბევრ ოპცვადენთ ზაფხულში ამ სამმართველოს თანამშრომლებს. არა მარტო პოსტებს დავწერთ, ბევრ რაღაცას გავაკეთებთ კიდე. შეებულებაში ვეწავლენ, არა, წერილებს გავუგზავნით ბევრს. ინფორმაციას გამოვითხოვთ ძალიან ბევრს და თუ ვინმე აპირებს ამ სამმართველოს მუშაობის დაწყებას, შეებულების იმედენ უექნება ზაფხულში. როგორც ახალი სამმართველოს ხელმძღვანელი ამბობს, მისი სამმართველოს ფუნქცია არის მონიტორინგი აწარმოოს მედიაში და ასევე სოციალურ ქსელში და სიძულვილის შემცველი სტატუსის ნახვის შემდეგ ეს ყველაფერი სასამართლოს გადაუგზავნოს, მის დაქვემდებარებაში ამ ეტაპზე 10 თანამშრომელია.